პრეზიდენტის მრჩევლად რომ დაინიშნა, ეს არის ძალიან კარგი. ეს ჩვენი ქვეყნისთვისაც კარგია, მთელი მსოფლიოსთვისაც კარგია, რომ ჭკვიანი ადამიანები საქართველოს მთავრობას არ უნდა დევნის საქართველოს მთავრობა ჭკვიან ადამიანებს და სხვა ქვეყანა ხედავს რომ საჭირო არის ეს ადამიანები. მთელი მსოფლიო აღიარებს სააკაშვილს და ჩვენ საქართველოს მოვითხოვთ რომ სააკაშვილი უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში. დაბა მე რა უნდა ვიფიქრო, რა ვიცი მე. ესე იგი აქ რა გააკეთა რო იქ რა ნაგააკეთო ეს არ ვიცი მე. მე ეცით რას ფიქრო. საქმე იყოს ვიმუშაო და ოჯახი ვარჩინო. აი მაგას ფიქრო. ცუდი ესე ცუდი არ იყო და რა ვიცი მე რა თავრობა რასაც რო ლაპარაკობს ეს ჩვენი გადასაწყვეტი არ არის. უკვე ჩვენ არ ვიცით მათა დამნაშავე იყო თუ არ იყო თვითონ ისინი ალბათ აწყობს რომ გაართმევს რომ დანიშნეს. მე მგონი ჩვენ უნდა მოვიდეს აქ თავისი გაკეთებული საქ პასუხი აძლევს მე წავიდეს რაც უნდა გააკეთოს. აქო დატოვა ის ვანიას ის არის მოკლობება რა. არ მგონია რამე სახიერო გააკეთოს უკრაინელ ხალხისთვის. რატომ? რავი, ჩვენთვის უნდა გააკეთებინა ყველაფერი კარგი თუ შეეძლებდა, მაგრამ როგორც ხედავთ, აი ქვეყნის ტერიტორიის 20% სადაც დაკარგული იყო და კიდევ მიემატა რამოდენიმე სოფელი და რაიონი და ამიტომ არ მგონია რაღაც რა. თვითონ უკრაინას არ უნდა გააკეთებინა არჩევანი, ამ ეს ნაბიჯი არ უნდა გადაედგა, იმიტომ რომ ჩვენი მეგობარი ქვეყანაა თვითონ უკრაინა და ისე უნდა გააკეთებინა, რომ თავი შეეკავებინა ამ საკითხის ასე მოგვარებას. რა ვიცი, ფაქტია რომ სოფიო დორის პოლიტიკოსი არის, ხო? ალბათ უფრო მეტი გამოცდილების ხალხი იქ არიან, უფრო სწორ გადაწყვეტილებად რაღაც ჩათვალეს, ალბათ უნდა დაენიშნათ. არ ვიცი. ზუსტად ვერ გეტყვი რამდენად დაეხმარება, მაგრამ იმედია რომ იმედი მაქვს რომ დაეხმარება. აა კარგია მე მგონი. რატომ? რაც გამოცდილი კაციც არის. უკრაინას ახლა ისედაც ძალიან უჭირს. ჩვენც ვიყავით ერთ დროს მაგ პერიოდში და რა ვიცი, მე მგონი გამოცდილი კაცია და გამოცდილება ძალიან დიდი აქვს და ალბათ დაეხმარება რა უკრაინას. ალბათ ზებნილია თუ არ არის ზებნილი ახლა ყოველას ამთავრობაში ვინც არის ყოველას აძურს და რა თქმა უნდა ზებნილად გამოაცხადებს ყველა. მომწონდა სააკაშვილი რა ვიცი, მე ძალიან მეური გააკეთა. შეცდომებიც ჰქონდა, მაგრამ რა ვიცი. ალბათ აი გამოასწორებს თუ დაბრუნდა შეცდომებს და დაინიშნა დაინიშნა და ახაც უნდა დაინიშნოს საკაშვილი უკან დაბრუნდეს არა თუ ეს თავრობა დარჩეს აქ ეს თავრობა სუნა წავიდეს აქედან